მეუღლესთან მაქვს დაძაბული ურთიერთობა, წასულია ოჯახიდან. ამ შემთხვევაში რისი გაკეთება შეიძლება, რომ ჩვენი ურთიერთობა დაალაგდეს? ეს ძალიან ზოგადი შეკითხვაა ჩემო კაკო. მეც ვეცდები შედარებით ზოგადად გიპასუხოთ. მეუღლესთან დაძაბული ურთიერთობა რის გამო გაქვთ, ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. რო აქ ლომის წილი დანაშაულისა თქვენია თუ თქვენი მეუღლისა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. და აქ ჩაძიება კარგად საჭირო და ესე გამოწვლილვით შესწავლა ამ თქვენი ურთიერთობის. თქვენ შეიძლება ვთქვათ, რომ მოხვიდეთ ჩემთან და მომიყვეთ, შეიძლება თქვენი მეუღლე დაადანაშაულოთ ამ ყველაფერში და ვერ დაინახოთ საკუთარი დანაშაული. მე ეს ხშირად მინახავს ხოლმე, იმიტომ რომ ზოგადად საერთოდ ქალებს უჭირთ ხოლმე საკუთარი შეცდომების დანახვა, იმიტომ რომ მე ხშირად მინახავს ესეთ სიტუაციები, როდესაც ქალი არის ძალიან ისე ერთგული თავისი მეუღლის, არ ღალატოს არავისთან, ცდილოს ფიქრებშიც არ უღალატოს, უვლის სახლს, უვლის შვილებს, უვლის მეუღლეს, აკეთებს საჭმელს, აკეთებს რავიც ყველაფერს ოჯახში, რაც ქალის გასაკეთებელია, და ვერ ხედავს, რას აშავებს. ხშირია ძალიან ისეთ შემთხვევები ამჯერ. ვერ ხედავს, რას აშავებს. და ამ დროს აშავებს ყველაზე მთავარს. იცით, რას აშავებს? იმიტომ იმას აშავებს, რომ არის კადნიერი თავის მეუღლესთან, არის თავხედი, თავზე ახტება მას, არ ითვალისწინებს მის სიტყვას, არსენს პატივს არანაირად, ეუკმეხება, ეუზდელება, დამუდმები ტვინს უბურღავს. აი რა გითხრა, ძალიან ბევრი ამის შემიძლია, მე ადრე ნათქვამი მაქვს მე და კიდევ გავიმეორებ, რა რომ მე ჩემი სამდობლო მოღვაწეობიდან გამომდინარე და მანამდეც ბევრჯერ მიფიქრია ამაზე და ბევრ ოჯახს ვაკვირდები ძალიან, გაცილებით მეტია ცოლების ზეგავლენა და ძალადობა ქმრებზე, ვიდრე ქმრების ძალადობა ცოლებზე. უბრალოდ ცოლის აი ეს სიტყვიერი ძალადობა, ეხა რაც ჩამოთვალე, ეს არის უდიდესი ძალადობა კაცზე. უდიდესი ძალადობა კაცზე. როცა ცოლი ესე იქცევა, იცოდეთ, რომ ნებისმიერი კაცი ფუჭდება, როგორც კაცი. იმიტომ რომ კაცი ერთადერთი და ყველაზე მეტი რაც უნდა თავის ცოლისაგან, ეს არის პატივისცემა და აღიარება. თქვენ თუ გასურთ ჩემი ერთ-ერთი ლექცია, როდესაც მე განმარტე პავლე მოციქულის ეფესელთან მარტო ეპისტოლე, კონკრეტულად ის ეპიზოდი, სადაც საუბრობს ცოლქმრულ ურთიერთობაზე და ეს ეპიზოდი იკითხება სწორედ ქორწინების საიდუმლო დროს, მაშინ მე ვისაუბრე ამაზე და აუხსენე, კარგად აუხსენე ძალიან. და გითხარით, რომ რაც ჭირდება ჰაერივით მამაკაცს, ეს არის ცოლის მხრიდან, მისი ცხოვრების ყველაზე მთავარი ადამიანის მხრიდან აღიარება და პატივისცემა. კაცი, რომელსაც ცოლისაგან აღიარება და პატივისცემა, დამიჯერეთ, ვარსკვლავებს მოუწყვეტს თავის ცოლს და იქნება შემდგარი კაცი და უბედნიერესი კაცი. და კაცი, რომელსაც ეს არ აქვს თავისი მეუღლისაგან, იცოდეთ, რომ ყველაზე უბედური კაცია, სულ რომ მთელი ქვეყანა აღიარებდეს მას. და გაფუჭებული კაცია ეს კაცი. ამიტომ ეხლა ამ თქვენს ურთიერთობაში, ეხლა თქვენ ესე ზოგადად მეუბნევით, რა დაძაბული ურთიერთობა მაქვს მეუღლესთან, მე არ ვიცი რამ გამოიწვია ეს დაძაბულობა. შეიძლება ცალსახა თქვენი მეუღლის ბრალია და თქვენ აქ წვლილი არ მეგიწვიდა, თქვენ ბოლომდე სწორად იქცევით, შეიძლება, მაგრამ ეხლა არ ვიცი. ესეთ შემთხვევაში გასაგებია, რომ ეხლა უნდა ივოცოთ და უნდა ევედროთ უფალს, რომ მოს მოიყვანოს თქვენი მეუღლე და დაბრუნდეს და თქვენზე რაც არის დამოკიდებული ყველაფერი გააკეთოთ. მაგრამ საკითხავი ზუსტად ეს არის, რომ იქნებ თქვენი წილი არის აქ საკმარისზე მეტი და მე ბევრჯერ მინახავს ესეთ სიტუაცია კიდე გეუბნებით. ოღონდ ისე, რომ ცოლი ამას ვერ ხვდება, იმიტომ რომ ქალებს ძალიან მარტივად ატყუებთ ეშმაკი და ძალიან მარტივად ირგებენ ხოლმე მსხვერპლის როლს და კომფორტულია მათთვის მსხვერპლის როლი და ძალიან ნადვილად ირგებენ მერე ამ მსხვერპლის როლიდან გამომდინარე მოსამართლის მოსასხამს. და ვერ ხედავენ საკუთარ დანაშაულს. ვერ ხედავენ იმ კაცსა, რატო აქვს უსიამოვნება, კაცსა, რომელმაც სიყვარულით მოიყვანა ცოლად, რატომ არის ეს კაცი დღეს გაურბის, აღარ სიამოვნებს მასთან ესე ხშირი ურთიერთობა და კონტაქტი. ეს სალსახად გონიათ მარტო იმ კაცის ბრალი,
არა საკუთარ შეცდომებს ვერ ხედავენ, როგორც წესი იშვიათი გამონაკლისების გარდა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჩემო კარქობა. მე გირჩევთ, რომ ვინმე ცოცხალ მოძღვართან მიდით და დაელაპარაკეთ ამ ყველაფერზე, მოუყევით, გაიხსენით, აღსარება უთხარით, გაგიცნობთ ის მოძღვარი, გაერკოა თქვენს ოჯახურ სიტუაციაში და მე შესაბამის რჩევებსაც მოგცემ. ჩემი რჩევა ეს იქნება.